მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს. მე თამარ ბარბაქაძე ვარ. გარდატეხის ასაკი. ამ დროს განსაკუთრებულად გამოყოფენ მოზარდის განვითარებაში. ძალიან ბევრ თვისებას, ჩვევას და ხასიათის ცვალებადობას მიაწერენ ხოლმე ამ პერიოდს. მოდით დღეს გამოვარკვიოთ, რა ქვია გარდატეხის ასაკი და რა არის ამ პერიოდში ნორმა. გარდატეხის ასაკზე სასაუბროთ ტრენერი ფსიქოლოგი ეთუნა ჩუბინიძე ჩაგვერთვება. ეთუნა, პირველ რიგში უღრმესი მადლობა, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ. გთხოვთ, განგვიმარტოთ, რედიდან იწყება გარდატეხის ასაკი და რა დრომდე გრძელდება ის? დიდი მადლობა მოწვევისთვის, ნამდვილად საინტერესო თემაა და დარწმუნებული ვარ, საინტერესო საუბარი გამოგვივა. გარდატეხის ასაკი უკავშირდება, გარდატეხის ასაკის დაწყება უკავშირდება პუბერტატის ასაკის დაწყებას. ეს ასაკი კი წინა პუბერტატის პერიოდი იწყება დაახლოებით 11 წლის ასაკიდან, გოგონებში, ბიჭუნებში უფრო და მოგვიანებით უფრო 12 წლის ასაკისკენ და გარდატეხის ასაკი გრძელდება დაახლოებით 18-19 წლამდე, 17-დან 19 წლამდე უკვე გვიანი პუბერტატის პერიოდია და აი დაახლოებით ამ ასაკს ემთხვევა გარდატეხის ასაკის დასრულება, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბება უკვე დასრულად ადამიანისა. ეთუნა, ძირითადად რაში გამოიხატება მოზარდის საქციელით, რომ მას ნამდვილად დაუდგა გარდატეხის ასაკი? არ უნდა ვიგულისხმოთ, რა თქმა უნდა, ისე, რომ თქვათ 11 წლის ასაკის დაბადების დღის მეორე დღიდანვე გარდატეხის ასაკი დაიწყება და ამას მოყვება თქვათ მთელი რიგი ცვლილებები. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის. ეს ამას ყველაზე კარგად მშობელი ამჩნევს ხოლმე ბავშვის გარშემო ცვლილებებში და რა თქმა უნდა, ასევე თავად ბავშვი გრძნობს და ხვდება ამ ყველაფერს. გარდატეხის ასაკს ახასიათებს მთელი რიგი ფიზიკური ცვლილებებისა და მთელი რიგი ემოციური და კოგნიტური განვითარებისა. ეს ასაკი გამოირჩევა განსაკუთრებულად დიდი განვითარებით, სრულფასოვანი განვითარებით ადამიანის ცხოვრებაში და სწორედ ამიტომაც ეს არის ყველაზე ერთ-ერთი საინტერესო ასაკი და ყველაზე გარდამტეხი ასაკი ადამიანისა, რაც როდესაც ბავშვობა სრულდება და უკვე ზრდასრული ადამიანი ხდება ბავშვი, მოზარდი. სწორედ ამ ასაკში ბავშვმა უნდა იპოვოს საკუთარი თავი, მან უნდა აღმოაჩინოს ვინ არის ის, რა როლი ექნება მას საზოგადოებაში, როგორი იქნება ის, როგორი იქნება მისი მომავალი ზრდასრულების ასაკში. და ის ცვლილებები, რა ცვლილებებიც მის გარეგნობაში, მის ფიზიკურობაში და მის გონებაში, ტვინის განვითარებით ხდება, ეს ყველაფერი მას ერთი მხრივ ეხმარება, ხოლო მეორე მხრივ ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე აყენებს. ფიზიკური ცვლილებებიდან ეს ყველაზე თვალშისაჩემი რაც არის სიმაღლეში გაზრდა, მეორეული სასქესო ორგანოების წამოწევა, გოგონების შემთხვევაში მენსტრუაციული ციკლის დაწყება, ბიჭების შემთხვევაში ასევე აი ამ სასქესო ორგანოების ჩამოყალიბება. ეს რაც გარეგნულად ძალიან მკაფიოდ ჩანს. ირღვევა სახის პროპორციები, შეიძლება ერთ დღეს გაიღვიძოს მოზარდმა და აღმოაჩინოს, რომ ერთი პროფილი და მეორე პროფილისგან განსხვავდება. იმიტომ რომ განვითარება, გაზრდა შეიძლება არ იყოს ისეთი სტაბილური და ამიტომაც მათ აი ეს სახის ფორმები, სხეულის ფორმები ეცვლებათ ძალიან კაფიოს და ეს თვალშისაჩემია ხოლმე. რაც მათთვის არის ასევე ძალიან გრძნობიარე საკითხი. რაც შეეხება ტვინის განვითარებას, ემოციურ განვითარებას, აქ ყველაზე მთავარი რასაც უნდა მიექცეს ყურადღება, ეს არის ის, რომ ტვინის განვითარება იმდენად სწრაფია
ოთახში და იმდენად დიდ ცვლილებებს ახდენს, რომ ბავშვი იძენს ახალ უნარებს, სრულიად ახალ უნარებს, რა უნარებს თქვა მას ბავშვობის ასაკში არ ქონდა, მაგალითად ლოგიკური მსჯელობის უნარები. ეს მას უბიძგებს იმისკენ, რომ კამათში ჩაერთოს გარშემოყოფებთან, განსაკუთრებით უფროსებთან, კამათის სიამოვნებ ხოლმე გარდატეხის ასაკში მოზარდებს. ეს არის განზოგადების უნარი, აქტიური მსჯელობის უნარი. როდესაც როგორც ბავშვობის ასაკში მხოლოდ კეთილ და ბოროტს კი არ არჩევს ერთმანეთისგან, ბავშვი არამედ მას შეუძლია უკვე რაღაც შუალედური თვისებების დანახვა და ეს ტვინის განვითარება მას უკვე აძლევს ახალ შესაძლებლობებს და ახალ არეალს უხსნის წინ. რაც შეეხება ემოციურ განვითარებას, აქცენტ გავაკეთებ იმაზე, რომ აღგზნებისა და შეკავების ფუნქცია აბსოლუტურად გადახრილია უფრო მეტად აღგზნებისკენ და ეს შემაკავებელი უნარი მოსუსტებულია მოზარდის ცხოვრებაში. ამიტომაც აი ეს ემოციური აღგზნებადობა, აი ეს რასაც ნერვიულობას ეძახით ხოლმე, რასაც ნერვიულ გამოვლინებებს ეძახით ხოლმე, ეს ყველაზე მეტად ხშირია გარდატეხის ასაკში, სწორედ იმიტომ, რომ აი ეს ჰორმონალური ცვლილებები და აი ეს ნეიროგანვითარება არის უფრო მეტად გადახრილი იმისკენ, რომ აღგზნებადობა უფრო მეტად ძლიერია მოზარდში, ვიდრე ვთქვათ თავშეკავების უნარი. აი სწორედ ამაზე მაქვს შემდეგი კითხვა. ძალიან ხშირად გამოვლინდება ხოლმე აგრესიული ქცევა, გაღიზიანებულობა და ეს რამდენად არის ნორმა? რა თქმა უნდა, ეს არის ნორმა. ზოგადად გარდატეხის ასაკში შეიძლება ითქვას, რომ უფრო მეტია ნორმა, ვიდრე ნორმიდან გადაქცეული, ნორმიდან გადახრილი ქცევა, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნე, გარდატეხის ასაკი ეს არის ძიება საკუთარი თავისა. ამიტომაც ყველაფერი ის, რასაც მოზარდი აკეთებს, როგორც იქცევა მოზარდი, ეს არის საკუთარი თავის ძიება. ეს არის მისი მომავალი ცხოვრების ჩამოყალიბება და თუ ეს ყველაფერი მას გამოსდის უფრო მეტად აგრესიულად, სწორედ იმით აიხსნება, რომ მისი ეს ემოციური მდგრადობა არ არის ჩამოყალიბებული და მას არ შეუძლია შეინარჩუნოს ემოციების კონტროლი. რადგან ვითარდება ამ პერიოდში აი ეს ემოციების მაკონტროლებელი უნარები, მას რა თქმა უნდა ის არის როგორც ის ახლა სწავლობს ამ ყველაფერს, როგორც ახალი შესული ცურვა უსწავლელი ადამიანი შედის თქვათ მდინარეში ან წყალში და ის ყველა ღონესხმარობს იმისთვის, რომ მან ცურვა ისწავლოს და ეს უნარი უკვე სრულყოფილებამდე მიიყვანოს. სწორედ ასე გარდატეხის ასაკში ბავშვი მიმართავს ყველა ამ უნარს, ამიტომაც ზოგიერთი ქცევა გამოდის უფრო მეტად აგრესიული, უფრო გაღიზიანებული და როგორც აღნიშნე მე, აი ეს კამათი, რაც ძირითადად უფროსებთან გამოიხატება ხოლმე, ეს არის სწორედ მათი ამ ლოგიკური უნარის ჩამოყალიბების თვის დამახასიათებელი, რომ მათ ძალიან სიამოვნებთ კამათში შესვლა, მათთვის ძალიან კომფორტულია დებატებში იყვნენ უფროს ადამიანებთან, იმიტომ რომ ისინი სწორედაც აი ამ უნარს ხვეწავენ საკუთარ თავში. ეთუნა, თუ არის რაიმე კატეგორია მოზარდების, რომლებსაც განსაკუთრებით მწვავედ გამოუვლინდებათ ხოლმე ამ პერიოდში სხვადასხვა თვისებები, მაგალითად ოჯახი თუ მოქმედებს ან გარემო თუ მოქმედებს ამ ყველაფერზე? ძალიან საინტერესო შეკითხვაა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა გარდატეხის ასაკი ყველა ბავშვისთვის, ყველა მოზარდისთვის ერთნაირად დიდი გამოწვევების წინაშე დამდგომი არ არის. ამაში რა თქმა უნდა ძალიან დიდ როლს თამაშობს ის გარემო და მისი ოჯახი, რა გარემოშიც იზრდება მოზარდი.
ძალიან ბევრი აქცენტის გაკეთება შეიძლება გარემოზე, მაგრამ მოდით მაინც უფრო დავკონკრეტდები ოჯახთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ოჯახი ეს არის ის მიკროსივრცე, რომელშიც მოზარდს გატარებული აქვს მთელი ბავშვობის პერიოდი და რაც მისთვის არის ასე ვთქვათ ბაზისი, ის ფესვები, რა ფესვებსაც ის ეყრდნობა აი ამ გაზრდის პერიოდში. ოჯახის და მშობლების როლი ძალიან დიდია გარდატეხის ასაკში, იმიტომ რომ მათი გვერდში დგომა, მათთვის აი ამ ცვლილებების გაზდიარება არის მოზარდისთვის იმის წინაპირობა, რომ მან სრულყოფილად გაიაროს ეს ასაკი და თუ ამ ასაკს დაძლევს, ასე ვთქვათ, შემდეგ ეტაპზე ის უკვე გადავა, ასე ვთქვათ, გამარჯვებულის სტატუსით. ერიკ ერიქსონი თავისი განვითარების სტადიებში აღნიშნავს, რომ გარდატეხის ასაკი, აი ეს პერიოდი, მეხუთე სტადია აქვს მას ეს ჩამოყალიბებული ადამიანის განვითარების ეტაპებში. ის აღნიშნავს, რომ ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა, ძალიან დიდი კონფლიქტი იმისა, თუ როგორია ჩემი როლი სოციუმში და ეს არის იდენტობასა და როლს შორის კონფლიქტი. რას გულისხმობს ეს? იდენტობა, რომელიც ყალიბდება ასევე ოჯახისგან გამომდინარე და სოციალური როლი, რომელსაც მე იმ გარემოში დავამკვიდრე, რა გარემოშიც მე მომიწევს ცხოვრება. ანუ აი ეს კონფლიქტი, რაც შინაგანად ყველა გარდატეხის ასაკში მყოფ ბავშვს უდგება, ეს არის ის, რომ ისთან იყოს ინდივიდუალური, ის იყოს მხოლოდ საკუთარი თავი და არ გავდეს სხვას, მაგრამ ასევე მან მოძებნოს ის როლი, რა როლში, რა სტატუსშიც ის იქნება გარემოში. ამიტომაც ოჯახის მდგომარეობა ძალიან განსაზღვრელია. მოზარდებს ახასიათებთ ის, რომ ისინი აბსოლუტურად დაახლოებით 180 გრადუსით მათემატიკურად რომ გავსომოთ ეს, ზურგს აქცევს მის ოჯახს, იმ ადამიანებს, ვინც მისთვის ბავშვობაში იყვნენ ავტორიტეტები, სწორედ იმიტომ, რომ მან მოძებნოს ახალი ავტორიტეტები, მან იპოვოს სიახლეები, მათ აქვთ მიდრეკილება ახალი ადამიანებისკენ, ახალი აღმოჩენებისკენ, ახალი ნივთებისკენ, ახალი მოვლენებისკენ, სწორედ იმიტომ, რომ მოზარდები თვლიან, რომ თუ ისინი რაღაცას გააკეთებენ ოჯახის მსგავსად, მაშინ ისინი ვერ იპოვიან საკუთარ იდენტობას. ამიტომაც ისინი ხშირ შემთხვევაში ზურგს აქცევენ ოჯახს და ეძებენ გარემოში იმ სიახლეებს, რა სიახლეებითაც უნდათ რომ მათ დაიმკვიდრონ ახალი ადგილი საზოგადოებაში. ეთუნ არ შემიძლია რომ არ გკითხო როლის შესახებ, ანუ რა როლი აქვს გარემოს მოზარდის განვითარებაში და რა რჩევას მისცემს ზოგადად მშობელს, სკოლას თუნდაც, როგორ უნდა მოიქცეს, რომ მაქსიმალურად სწორად და დელიკატურად ჩაერთოს ამ პროცესში და კარგ შედეგზე გავიდეს, ასე ვთქვა, და დადებითად იმოქმედოს ბავშვის განვითარებაზე ამ ყველაფერმა. რომ დაეხმაროს მას გარდატეხის ასაკის გადალახვაში, ხო, ასე ვთქვათ. გარემოს ფაქტორი, რომ გავაგრძელო აი ეს ჩემი დაწყებული საუბარი, იმ მხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როგორც გითხარი, თუ გარდატეხის ასაკში ბავშვი აბსოლუტურად ზურგს აქცევს ოჯახს და მიდის სხვა მიმართულებით, ასეთ დროს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია გარემო, თუ რა გარემოა მის გარშემო, ოჯახს გარეთ, ხო? სამეზობლო იქნება ეს, სკოლა იქნება, ქუჩა, უბანი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, განსაკუთრებით აი ამ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ფონზე, ხო? რომ ხშირად გაგვიგია ალბათ ესეთი შემთხვევა, რომ კარგ ოჯახში გაზრდილი ბავში უფრო მეტად აირია და უფრო მეტად სხვა ცხოვრების გზას გაუდგა და პირიქით, ვთქვათ, იმ ოჯახის შვილი, რომელზეც ფიქრობდნენ გარშემო მყოფები, რომ ვთქვათ, იყო რაღაცა როლიდან გადახვეული ან კრიმინალური ქცევისკენ, ან
მომავალ ნივთიერებების მოხმარებისკენ მიდრეკილი პირიქით თქვათ მისი შვილი გამოვიდა უკეთესი და რაღაცა სხვა მიმართულება აიღო. ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ხშირ შემთხვევაში თუ მოზარდი ზურგს აქცევს სწორედაც იმ ოჯახს რომელშიც მაგალითად მავნე ნივთიერებებზე იყო დამოკიდებული ოჯახის რომელიმე წევრი ის პირიქით ირჩევს მაგ შემთხვევაში ისეთ გარემოს რომელშიც არის უფრო მეტად ჯანსაღი გარემო და სადაც თქვათ აი ეს მავნე ნივთიერებები არ ფიგურირებს მაგრამ პირიქით ოჯახი რომელშიც რომელიც იგულისხმება რომ არის ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმდევარი რომელიც არის მაგალითად ძალიან განათლებისკენ მიმართული მაღალი მეცნიერების მაღალი სოციალური სტატუსის მქონე ოჯახის წევრებით განებივრებული პირიქით მათი ოჯახში გაზრდილი შვილები უფრო მეტად სხვა სამყაროს ირჩევენ ხოლმე. რა თქმა უნდა ეს არ არის განაჩენი, იმიტომ რომ როგორც წესი გარდატეხის ასაკის სრულყოფილად გავლის შემდეგ ყველა მოზარდი ფაქტიურად ისევ უბრუნდება აი ამ საკუთარ ბუდეს ოჯახს და ისევ ხდება მისი მშობლების მსგავსი და მისი ოჯახის წევრების მსგავსი, მაგრამ აი ასეთ დროს თქვენს კითხვას რომ უფრო კონკრეტულად გავხდე პასუხი არის ძალიან მნიშვნელოვანი ოჯახის გვერდში დგომა. ძალიან მნიშვნელოვანი ასეთ დროს მოსმენა მოზარდისა და თუ ამას ვერ ახერხებს მშობელი, იმიტომ რომ მშობელი არის ცენტრალური ფიგურა ოჯახში, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ყველაზე მეტად ცდილობს მოზარდი მშობლისგან იყოს განსხვავებული, მაინც ის არის ცენტრალური ფიგურა და მას ახასიათებს აი იმ ახალი უნარჩვევების გაზიარება, ამ ახალი გადახდენილი ამბების გაზიარება მშობლებთან და ასეთ დროს არის მოსმენა ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან საფრთხილო საკითხია განსჯა და ასევე დატუქსვა, იმიტომ რომ მოზარდობის ასაკში აი ეს განსჯითი მიდგომა, როდესაც მშობელი აფიქსირებს თავის ასაკს რომ მას არ მოსწონს ის წინააღმდეგია იმ ქცევებისა, იმ სიტყვებისა, რაც თქვათ ახასიათებდა მოზარდს, აი ამან შეიძლება გამოიწვიოს უფრო მეტად ჩაკეტვა და უფრო მეტად თქვათ აღარ მოყვეს სახლში და მშობელთან მოზარდი იმ თავის გადახდენილ ისტორიებს, აი ისტორიებიც მას გადახდა თქვათ როცა იყო სახლიდან გასული. მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახისთვის და მშობლებს ის რომ მათ დაუწესონ გარკვეული ჩარჩოები მოზარდებს მიუხედავად იმისა რომ ეს ასაკი ყველაზე მეტად ხასიათდება იმით რომ მათ მოსწონს აი ამ დაწესებული კანონების დარღვევა მიუხედავად ამისა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ოჯახში არსებობდეს გარკვეული წესები გარკვეული კანონები რომელსაც ოჯახის წევრები იცავენ მართალია მოზარდი დარღვევს აუცილებლად ამ კანონებს მაგრამ მან უნდა იცოდეს რომ არსებობს ჩარჩოები, რასაც თქვათ არ ღალატობს ზრდასრული, იმიტომ რომ ეს არის მისთვის გარანტი იმისა, რომ ზრდასრულობის ასაკში მასაც ექნება გარკვეული კალაპოტი იმისა, რომელ კალაპოტსაც ის აუცილებლად მიყვება და ეს იქნება მისი ცხოვრების ასე თქვათ რაღაც გარკვეული გზა. კიდევ ერთი რაც მშობლებს აუცილებლად უნდა ვურჩიო, ეს არის ის, რომ მეგობრო საკუთარ შვილებს მოუსმინო საკუთარ შვილებს, მაგრამ მეგობრობაში რა თქმა უნდა მოზარდობის ასაკში არ იგულისხმება მხოლოდ ის, რომ მივცეთ ყველაფრის ნება და ავყვეთ ყველაფერში ჩვენს მოზარდ შვილს. მან უნდა იცოდეს, რომ ჩვენ ვართ მშობელი, რომელსაც უჭირავს გარკვეული პოზიცია ოჯახში, რომელიც დგას თავის პედესტალზე და ეს არის ის პოზიცია, რომელსაც ის ყოველთვის დაიჭერს როგორც მშობელი და შვილს უნდა შეეძლოს რა თქმა უნდა გულახდილად საუბარი მშობელთან და მან უნდა იცოდეს რომ ამას არ მოჰყვება კრიტიკა და მორალის წაკითხვა მშობლისგან, მაგრამ მან ასევე უნდა იცოდეს რომ ის არის მოზარდი და მას არ აქვს ყველა ის უფლება რაც ექნება მას ზრდასრულობის ასაკში. და დავამატებ თუ შეიძლება რომ ემოცი
ემოციური ბალანსის დაჭერა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი მოზარდთან ურთიერთობის დროს, იმიტომ რომ წეღანაც აღნიშნებ ბავშვებს ამ დროს უჭირთ ემოციების კონტროლი. თუ აი ამ ემოციების დისბალანს მშობელიც დაუპირისპირდება იმით, რომ ისიც აღშფოთებას გამოხატავს, ისიც ხმას აუწევს, ისიც ანერვიულდება და უარესი ვთქვათ რაღაც შეურაცხყოფას ან ძალადობას მიმართავს, ეს აბსოლუტურად დამანგრეველი და დამაბნეველია მოზარდისთვის. მან უნდა იცოდეს, რომ ზრდასრულობა ეს არის ის ასაკი, როდესაც ზრდასრულს შეუძლია ემოციების კონტროლი და მას შეუძლია თავი ხელში აიყვანოს, იმიტომ რომ მოზარდი თავადაც განიცდის იმას, რომ მას არ შეუძლია ამ დროს ემოციების კონტროლი და თუ მას ეცოდინება, რომ ზრდასრულობა დადგება ის ასაკი, როდესაც მას ეს ყველაფერი შეეძლება, ის ამას შეძლებს და გადალახავს, ის იქნება მისთვის ბევრად დამხმარე, ვიდრე ის სიტუაცია, როდესაც ის ხედავს, რომ ზრდასრულსაც არ შეუძლია ემოციების კონტროლი. ესე იგი, ეს რაღაცა ძალიან რთული და მიუღწეველია. ეთუნა, ბოლო კითხვას დაგისვამ. თუ კი მოხდა ისე, რომ ვერ გავუმკლავდით, როდის არის უკეთესი, რომ საქმეში პროფესიონალი ჩავთვათ, ანუ ფსიქოლოგს ხოვოთ დახმარება? აჰა, გარდატეხის ასაკში ეს ძალიან ბევრი მშობლისთვის არის დამხმარე, ფსიქოლოგთან კონსულტაციის გავლა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა ბევრი წავიკითხოთ ჩვენ, ბევრი მოვისმინოთ გარდატეხის ასაკთან დაკავშირებით, მაინც აი ეს ჩვენი პიროვნული უნარები, ჩვენი ინდივიდუალური მიდგომები, ჩვენი ოჯახისთვის დამახასიათებელი აი ეს მიკროგარემო ქმნის იმ განსხვავებულებებს, რაც შეუძლებელია რომ აი ასე ზოგადი საუბრით მოვისმინოთ, ან ზოგადი ან სადმე ამოვიკითხოთ. ამიტომაც, როდესაც მშობელი თვლის, რომ მას ვთქვათ შეექმნა აი ეს ემოციების კონტროლთან დაკავშირებული სირთულეები, ან ის ვთქვათ ვერ ახერხებს იმას, რომ გულწრფელობა შეინარჩუნოს მისმა შვილმა მასთან, ის ხვდება, რომ რაღაცა ინფორმაციები არის დაფარული, არ იგულისხმება, რა თქმა უნდა, რომ მოზარდმა ვთქვათ დაფარა ინფორმაცია ბოლო ერთი კვირის განმავლობაში, იმიტომ რომ ხშირად მათ ახასიათებს რომ მთელი ერთი კვირის ამბებს თქვათ შემდეგ მოყვებიან. მაგრამ მშობელი ამას თავად გრძნობს, რომ მას ასე ვთქვათ ხელიდან გაექცა მისი შვილი, მაგრამ ამას რა თქმა უნდა ამჩნევენ ძალიან ყურადღებიანი და დაკვირვებული მშობლები. ხშირია შემთხვევები იმისა სამწუხაროდ, როდესაც მშობელი ამას ვერც კი ხვდება, ის იმდენად დაკავებულია, იმდენად ჩართულია თავის საქმეებში, რომ ის ვერც კი ამჩნევს, რომ მას ვთქვათ დახმარება სჭირდება. ეს უარესი შემთხვევაა. მაგრამ როგორც კი გრძნობს მშობელი იმას, რომ მისთვის კონკრეტულ პროფესიონალთან გავლილი კონსულტაცია უფრო მეტად იქნება დამხმარე, მან აუცილებლად უნდა მიმართოს ამისთვის ფსიქოლოგს და ის აუცილებლად მიიღებს იმ რჩევებს, რაც მხოლოდ მისი ოჯახისთვის და მისი შვილისთვის იქნება გამოსადეგი და აი ასე ზოგადი საუბრით თქვათ ის ამაზე პასუხებს ვერ მიიღებდა. ამიტომაც ამას ყველა მშობელი ინდივიდუალურად თავად გრძნობს უკეთესად და კარგია, როცა ამას გრძნობს მშობელი. რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა, ეთუნა, ასეთი საინტერესო საუბრისთვის და ასე ვთქვათ ამომწურავი პასუხებისთვის. ჩემს მენელს კი შევახსენებ, რომ საუბრობდით გარდატეხის ასაკზე. ჩვენი სტუმარი იყო ტრენერი, ფსიქოლოგი ეთუნა ჩუბინიძე. შევხვდებით მომავალ ქუჩაბაც ახალი თემით. ნახვამდის.